ადამიანი, ცხადი და სიზმარი, ოცნება და სინამდვილე, ჯალათი და მსხვერპლი, მიუსაფარი ქალები და მამაკაცები, ბავშვობა მოპარული ბავშვები, ვნება, სიყვარული და სიკვდილი ცელით ხელში. სახელმწიფო მანქანის მიერ გასრესილი ადამიანების ჯგუფური პორტრეტები და ლონდონი დელის სატელეგრაფო ხაზი საქართველოს ტერიტორიაზე. რეჟიმის მავთულ ხლართები და მის წიაღში ტელეგრაფის ბოძების ირგვლივ აღმოცენებული ინგლისის მეფის შესყიდული თავისუფალი მიწის ნაფლეთები, მიუკერძოებელი მეთვალყურე მთვარე და ზღვისგან მიტოვებული მინდორში ჩამომდგარი ხომალდი, ცისარტყელას მომთვინიერებელი აუტსაიდერი და შეყვარებული ფრანგი კულინარის სევდიანი თბილისური აღსასრული და ფონად სიყვარული, ფონად უხმოდ ნამღერი ჩემო კარგო ქვეყანა, რაზეთ მოგიწენია. ეს ქართველი კინორეჟისორის ნანა ჯორჯაძის მიერ შექმნილი სამყაროა. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ და უსმენთ იმედს. ყველაფერი ეს კინო ენაზეა დაწერილი და შესაბამისად ეფექტსაც კინო ენაზე ახდენს. მისი სიღრმეც, სიმსუბუქეც, ესთეტიკაც მხოლოდ კინო ენაზე იკითხება. ეს მაყურებელმა შესანიშნავად იცის, ვინც არ იცის, ალბათ უნდა ნახოს ნანა ჯორჯაძის ფილმები, ნახავს და ყველაფერს გაიგებს, რაც თქვი. მე უბრალოდ მინდა დღეს მის შემქმნელს, კინორეჟისორ ნანა ჯორჯაძეს, რომელიც საოცრად გავს თავის მშვენიერ ქმნილებებს, შემდეგ გაჩერებამდე მეგზურობა ვთხოვო. მოგესალმებით ჩემო ნანა, სიამოვნებით. მოგესალმებით ჩემო. კარგო და ძალიან დიდი მადლობა მოპატიჟებისთვის და ისეთი ყურადღებით გისმენდი, ნუთუ ეს ყველაფერი ჩემზე იყო ნათქვამი. კი, მხოლოდ შენი შექმნილი სამყაროა ეს. ადამიანი არის ყველაფერი, ცენტრი შენი შემოქმედების, ხო? ის საბჭოთა წარსული, რომელშიც ჩვენ ორივენი ცხოვრობდით, კარგად ვიცით რა ხდებოდა. იქ მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მეტაფორა არის შენი ფილმების. როგორი ურთიერთობა შეიძლება იყოს ადამიანსა და სახელმწიფოს შორის, ხო? მაგრამ ჩვენ დამოუკიდებლობა მივიღეთ, სრულიად სხვა სივრცეში ვცხოვრობ და ჩვენ სივრცეს მაინც დამოუკიდებელს, არა რეჟიმულ სივრცესაც აქვს თავის უამრავი პრობლემა. ვილაპარაკოთ ადამიანზე, ადამიანებზე შენი ცხოვრებიდან და შენი ფილმებიდან. ხო, ჩვენ გავატარეთ მთელი ჩვენი ბავშვობა, ახალგაზრდობა და რაღაც ძალიან დიდი ნაწილი ცხოვრებისა საბჭოთა კავშირში. და მაინც რა მინდა გითხრა, თამარი, ალბათ შენც ძალიან კარგად გახსოვს, როდესაც ადამიანზე იყო ლაპარაკი, საქართველო როგორი მდიდარი იყო ყოველთვის პიროვნებებით. ნიჭიერი, ძლავრი, კოლორიტული ფიგურებით. არ ვიცი, მე ვცდილობ არ მოვწყდე დღევანდელობას. მე ვცდილობ, მე მყავს შვილები, მე მყავს შვილიშვილები და მე მათთან და მათ მეგობრებთან ვმეგობრო. ესენი არ არიან ჩემთვის რაღაც განყენებული ისინი. მე ვმეგობრობ მათთან. მე აი ასეთ პიროვნებებს სამწუხაროდ რაღაც ვეღარ ხვდები. რა არის ის? დღევანდელი გმირი რა არის? მაგალითად ფილმისთვის, ხო? აი ძალიან ძნელია ჩემთვის რომ მოვძებნო, როდესაც ვეკითხები. გინდა ჩემ 20 და 25 წლის შვილიშვილებს, გინდა ჩემ 45-50 წლის შვილებს. მითხარით გმირი. აი რითი შეიძლება თქვენი ეპოქა, თქვენი დღევანდელობა განისაზღვროთ? აი ვინ არის შემკრები აი ამ რაღაც პრობლემების იქნება, ინტერესების იქნება და რაც მთავარია კულტურის. აი შეგიძლიათ დამისახელოთ და ამ ამიღწეროთ. და იცით ამ უჭირთ. უჭირთ თუ გეუბნებიან რომ გმირები ჩვენ არ გჭირდება. გეუბნებიან ან შეიძლება მაგასაც აღარ არის გმირების სამყარო. ან ეგრეთ თუ გეუბნებიან რომ ჩვენ ყველანი გმირები ვართ. სამწუხაროდ არა. მე არავის არ ვადანაშაულებ ამაში. იმდენჯერ გაიპარსა
ჩვენი ნაღები იმდენჯერ მოიხადა, იმდენჯერ გაიპარსა ჩვენი ბუჩქები, ყვავილნარი თუ ხეები თუ დაბდება და დაბდება კულტურის დონის შეფასების საფეხური. ყველაზე დიდი პრობლემა დღეს მაინც ხო როგორც ყოველთვის იყო, არის განათლება, განათლებულ ადამიანს რომელსაც და თან ქართველიერი ნიჭიერია. ეხლა მაგას ვერსად ვერ წაუხვალ. კი, სხვადასხვა შეიძლება სახეობაში, მაგრამ მაინც ნიჭი გენეტიკურად ღმერთის წყალობით კიდე მოდის და მომადლებული. და ხო, მაინც რაღაც მოდის. მაგრამ საშინელება რა? ცარიელდება ქვეყანა. ვისაც საშუალება აქვს მიდის და აღარ ბრუნდება. და მიდის ის ნაღებიც კი რომელიც შემოგვჩენია, ჭკვიანი, ნიჭიერი ენერგიით სავსე ადამიანები. რა არის ის შიშია საშინელება? როდესაც ადამიანს აქვს შიში, ეს მას ასუსტებს. ნებისმიერი შიში. იცი, ყოვ მე ძამშიშარა ვიყავი ბავშვობიდან და სულ მთელი ცხოვრება აი ჩემი შიშების გადალახვას ვცდილობ. ექსტრემალურად შეიძლება ხანდახა სიმაღლის რომ შინო და პარაშუტიდან დავიწყე ხტომა. იცი, აი უნდა გადავლახო. უბრალოდ ნუ შიში ამონებს. და ცოდნა ძალიან დიდ ძალას გაძლევს. იცი, მე ვერსად ვერ წაუხვალ ინტერნეტს, ვერსად ვერ წაუხვალ ამ ურთიერთობას ტექნიკასთან. Ну, ესია დღევანდელობა და ეს უნდა მივიღოთ. მაგრამ როდესაც მე არ ვატან ჩემს ძალას, ჩემს ტვინს, გონებას, იმას რომ რაღაც ციგნების სიმრავლე წავიკითხო, რომ რაღაც ერთ ჩემთვის გაუგებარ შეკითხვაზე გავცე პასუხი. არამედ პირდაპირ ჩავწერ ჩემ შეკითხვას Google-ში და Google-ი ერთ პასუხს მაძლევს. მე ერთი პასუხი არ მინდა. მე მინდა მრავალფეროვნება აი იმ პასუხებისა, რომლებსაც მე ანალიზ გაუკეთებ, რომელსაც შევადარებ და ჩემ აზრს გამოვიტან. მე მინდა რომ აი ახალგაზრდებს კონდეთ აი ის უნარი, რომ არა ის, რასაც ჩაგძახებს ამოგძახოს, არამედ გაანალიზოს ძალიან ბევრი სხვადასხვა გზები და აზრები ი თვითონ იაზროს. ერთ აზრს ყოველთვის ქვია დიქტატურა, გინდა Google-ის იყოს ეს აზრი და გინდა დიქტატორის. ეს არის უბედურება, როდესაც არის ერთი პასუხი და შენ ცდელობა და ინტერესიც არა გაქვს რომ ეძებო. აი რა კარგია შენ დაარფი ამას ზუსტი ის სახელი, რისი თქმაც მინდოდა. ძალიან მნიშვნელოვან რამეს შეეხე, რომელიც გვაფორიაქებს ყველას. გადინება ადამიანების, ტვინების, ნიჭის, სულის, ქართულის ამ ქვეყნიდან. ძირითადად მიმართულება არის ევროპა, ხო, და ამერიკა. კიდე კარგი. შენ კარგად იცნობ ამ სამყაროს, ნანა. ევროპას კარგად ისმ. ნუ მიმუშავია, კი, მიმუშავია. მე მინდა კითხო, ის სამყარო რითია ასე მომხიბლად? რო გაუზიარო ჩვენს მენელს. მე გეტყვი, იმიტომ რომ იმ ქვეყანას შენი ნიჭის, გონების, ტვინის, უნარის გამოყენების პერსპექტივა აქვს. და როდესაც შენ აქ ვერც ამსახურს პოულობ, ვერც ადგილს პოულობ და აუტსაიდერი ხარ, გაუთავებლად აუტსაიდერი ხარ. როდესაც გრძნობ, რომ არავის არ ჭირდება, არ შენი ნიჭი, არ შენი გონება, არ შენი აზროვნება, არ შენი ენთუზიაზმი, ადამიანი ხარ და ერთი ცხოვრება გაქვს და გინდა ის განვლო სადღაცა იმ სამყაროში, სადაც შენ რეალიზება შეძლებ. მე არსად მე ბევრ ადგილას მიცხოვრია და მიმუშავია. მე არასოდეს არ წავალ საქართველოდან. იმიტომ რომ ეს არის ის ჩემი მასაზრდოებელი მიწა. აი ის ჩემი ენერგეტიკა, რომლითაც მე ვცხოვრობ. და რომელზედაც მინდა ვიდგე. რომელზედაც არის ჩემი ეხლა ბანალურ რამეს ვიტყვი, მაგრამ ფესვები. და იცი რა, მე არ მინდა ამომძირკონ.
და აი ეს ჩვენი ფანტასტიკური ჭკვიანი ნიჭიერი ახალგაზრდობა რომ მიდის და არ ბრუნდება მის ადგილს ვინ იკავებს? ეს ხო საფიქრელია. ეს საფიქრელია სახელმწიფოს. აქ შემიქმენი რა. აი აქ გამიკეთე ის საშუალება, აი ის გარემო, რომ არსად არ წავიდე. ჩვენ თუ არ გვექნება, აი იცი ისე ისეთი რაღაც სამარცხვინო გახდა. რაღაც ისეთი მცნებები, როგორიც არის შენი ერის და ქვეყნის სიყვარული. შენი სულიერი, შინაგანი არისტოკრატიზმი. წარმოშობით, სისხლით კი არა. სულიერი არისტოკრატიზმი, რომელიც ქართველ ერს ყოველთვის ჰქონდა. და ეს არისტოკრატიზმი ძალიან სულ ყველა ცდილობს, რომ მოგისპონ. და არისტოკრატიზმი მოდის შენი ცოდნიდან და გააზრებიდან, იმიდან, ვინ ვარ, საიდან მოვდივარ, ვინ იყო ის ჩემი წინაპარი, ვისაც შეიძლება პატივი ვცე. და ამიტომ უნდა ვიცოდე, ვის ვცე პატივი და ვის არ ვცე პატივი, რა. ვინ იყო მოღალატე და ვინ იყო მარიკა ლორთქიფანიძესთან მოვასწარი. ინტერვიუ გავაკეთე ძალიან ვრცელი, ხო? და ქალბატონო მარიკა, მე უთხარი რაღაც. ამდენ უბედურებას რამ გადაგვარჩინა? როგორ მოვედით დღემდე? რა ვიცი, მეუბნება. რა ვიცი? რა არიცი, ნანა? მითხრა. საქართველოს ბევრი მეფე ყავდა და ყველა ერთი გონებისა, ჭკუისა და განათლებისა არისო. საქართველოს მეფე მოღალატე არ ხოლია. და დღეს აი ამითი, ამ მრავალ წერტილით რომ დამიმთავრა, ცუდად გავხდი. იცი, თამრი შემეშინდა. იმიტომ რომ ყველა მეფეს ძალიან ბევრი თავადი მოღალატეები ჰყავდა საქართველოს. მეფე არისო მოღალატე. შენ რომ ხედავ, რომ მეფე შენს ქვეყანას, შენს ჯარს, შენ ერს წინ ხმლით უდგას და პირველ დარტყმას თავის თავზე იღებს, გავყვები. მე, იცი, არ მინდა მაღალფარდოვანი ვიყო, მეშინია, მაგრამ ვერც გაურბიხარ, ვერც გაურბიხარ. რატომ არის? რატომ არის მიუღებელი? არის კარგი. იცი რა არის? მე რატომ? პატრიოტიზმზე კი არ ვლაპარაკობ, ჭიქით ხელში ნახევრად მთვრალი. მაგაზე კი არ ვლაპარაკობ. სხვა რამე აქვს. სიყვარული ერის და პატრიოტიზმი. მაგ რა არის? რა არის ჩემთვის? აი რომ ყოველ დღე ვლოცულობ და ჩემ ლოცვას ვიწყებ იქიდან, რომ ღმერთო, ეს ჩემი უგუნური, უბედური ერი და ქვეყანა გადამირჩიე. გამიმთლიანე, დამიბრუნე დაკარგული და გონება მოგვეცი და ჭკუა, კეთილშობილება და სინდისი, რომ მარტო ჩემი ჯიბეზე კი არ ვიფიქრო და ფულზე, რომელსაც ვერავინთან ვერ წაიღებს. აი იმაზე ვიფიქრო ამ ჩემ შვილებს და შვილიშვილებს. აი ეს ფანტასტიკური ქვეყანა ღმერთით მოცემული შევინარჩუნო და გადავარჩინო. იმდენი ცოდვა მაქვს ჩადენილი თამრიკო ამ ცხოვრებაში, უამრავი. მაგრამ ჩემი ერთი პირადული ადამიანური პატარა ცდუნებები, პატარა ისინი შეცდომები არაფერია იმასთან შედარებით, რასაც გლობალურად ჩავდივართ. და არის გამოსწორების საშუალება და არის გამოუსწორებელი შეცდომები. და იცი რა არის? როდესაც ისევ იმ დონეზე ვდგევართ, ბატონი ნოდარ დუმბაძე რო ამბობდა წისქვილში თავის პერსონაჟებს, იაპონია მუთხრა გერმანიას. აი მაგ დონეზე რო ვართ დღესაც. და არავის ყველამ რომ იცის ყველაზე კარგად როგორ მართოს ქვეყანა და პოლიტიკა, რომ უმაღლესი დიპლომატია, განათლება და ცოდნა, ეს უკვე აღარ არის. რო საყელპურო საქმე არ არის. არა. არა.
იდეალები საჭიროა ნანა ადამიანისთვის. იდეალები. თუ ეს იდეალები უკვე დიდი ხანია გაქრა და სწორედ მათი ადგილი დაიჭირა კერპმა. აი გაკერპება ძალიან გჩვევია. და ვწოდავთ ამითი. გაკერკები. ეს გაკერპება არ არის იმისისტები, ამისისტები, მე ის მიყვარს, ვინ მიყვარს. მე როგორ შეიძლება ვინმე პოლიტიკოსი მიყვარდეს? ის უნდა ემსახუროს ჩემს ქვეყანას, ჩემ ერს და მე როგორც ხალხს და როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეს. და მე შევხედავ, რანაირად კარგად მემსახურება და გემსახურება და ამითი შევაფასებ, ღირს თუ არა მისი იქ დატოვება თუ არა. მე მიყვარს ჩემი შვილი და შვილიშვილი, ჩემი მეგობარი და ჩემი საქმე. როგორ შეიძლება პოლიტიკოსი მიყვარდეს? როგორ შეიძლება მისი გაკერპება? კერპები არა, მარა ადამიანები, ვიზეც ორიენტირებას აკეთებ, მე მაქვს და მყავს. არ შეიძლება რომ არ მყავდეს. ჩემთვის საჭიროა რაღაცას რომ ვაკეთებ, ფიქრობ, მერაბ მამარდაშვილი აი ამაზე რას მეტყოდა. ოთარ ჯაყელი რას იფიქრებდა? აი ის მე იმ ხალხს ახლა მაპატიე, მე არ მინდა ყველას ჩამოთვლა. ახო იმ პიროვნებების ჩამოთვლა, იმიტომ რომ ეს სხვაგან წაგვიყვანს. მაგრამ მე იმაძეც ვამბობ, ვისთანაც შეხება მქონია და პედაგოგები იყვნენ ჩემი და გამზარდეს და რაღაც სამხედველობა ჩამომიყალიბეს. და რომლებიც ხანდახან რა ეცი, უცებ აი ამითი ამგზით რომ მივიდი, უცებ ფრთხილად. აი ესე ყოველგვარი ძალდატანების გარეშე და თავში ჩარტყმით და ხელების მოკვე, აი ესე რომ აი ესე თავისი სიტყვით, თავისი საქმით, თავის ცხოვრების აი ესე გადამიყვანე და არა იქით დაგანახებდნენ რა. დამანახებდნენ და იქით მივდიოდი. აი ცი რა, პედაგოგები მყავდა ფანტასტიკური თამრი. ცხოვრებაში აი ასე გამიღიმა ბედმა. რომ ყავდა ფანტასტიკური პედაგოგები მთელი ცხოვრება და ის უფროსი მეგობრები, რომლებსაც შემიძლია რომ მეგობარი დამარქვა, დავარქვა, იმიტომ რომ ისეთი როლი ითამაშეს ჩემს ცხოვრებაში, რომ არ შეიძლება რომ ჩემი მეგობარი მასწავლებელი და მოძღვარი კარგი სიტყვა, მოძღვარი კარგი სიტყვა, მოძღვარი კიდე სხვა რამე. არა, არა, მე მოძღვარი არ გულის ხო? აი ის პედაგოგი მოძღვარი იყო. მოძღვარი. შენ ყავს მოსწავლეები? რა არიცი? ყოლია მოსავლე. კი, ყოლია, ყოლია. მაგრამ არის ერთი რამე, რომელსაც მე ეგოისტურად ეხლა არ შემიძლია. კი, მყავდა თბილისში, მყავდა გიგში, მყავდა გერმანიაში. რა არიცი? მე არ შემიძლია. აი ნანა, არის 45 წუთი, მე რე პაუზა, მე 45 წუთი ნახვანდის. მე ვცხოვრობ მათთან ერთად. კარგია. დიდით რომ მივდივარ 9 საათზე და 12-ზე, მე ღამის 12 საათზე ინსტიტუტიდან რომ მაგდებენ, რომ ვკეტავთ კარებს და მე რომ მეუბნებიან, ნანა, მოდი სახლში გაგაცილებ სახლამდე, იმიტომ რომ მე ფეხით მოსიარულე ტიპი გავხდი, ძალიან დიდი ხანია, ყველა გადავაგდე ყველა მოტორიზებული ჩემი მოტოციკლეტები და მანქანები ყველაფერი. ესე იგი, გაგაცილებ სახლამდე. სახლამდე რომ მიმაცილებენ და მე რომ ვეუბნები, წამოჩაიდავლიოთ. ანუ ურთიერთობა, სისტემა, არა ურთიერთობა, აღარსად რო აღარ გაუშვებ და აი ესე რომ დავეყრებით და ცოტა ხანი რომ ერთად წაუძინებ და დილით ერთად მივდივართ მე ის ინსტიტუტში და აი ასე რომ გრძელდება 4 წელი და 6 წელი. რა არისი დღეს ეგოისტურად აღარა მაქვს ამის დრო, იმიტომ რომ ისე მინდა ფილმების გადაღება და ფილმის გადაღება და აი ეს მოწაფეების სკოლა არ შემიძლია რა, არ გამომდის. შენ ამბობ რომ გიყვარს კინოს გადაღება და ნამდვილად დიდი ბედნიერებაა რომ შენ იპოვე შენი პროფესია და ემსახურები შენს პროფესიას. რა პრობლემებია დღეს ყველაზე მეტად ამ კინოს საქმეში ფინანსურის გარდა? ნახე რა მინდა კითხო, ცენზურა იყო საბჭოთა დროს და იქნებოდა მართლა შედევრები ამ ცენზურის მიუხედავად. გადავარდე, ხა ჩვენ სათქმელი არ აქვს, რომ ვიღაცა რაღაცას ჭრის და მაგრამ მოვიდა რაღაც ახალი ტიპის ცენზურა. რა არის, რა ჩაანაცვლა? რა არისი, როდესაც საბჭოთა ცენზურა იყო, ქართულმა კინომ ფანტასტიკური არტისტული
ნიჭიერი გზა მოძებნა ეზოპეს ენით მოლაპარაკე. როდესაც შენ ძალიან კარგად იცოდი საბჭოთა კავშირი, გოსკინო იყო ცენზურა და არის შენი მტერი. და იცი რა მტერს მაშინ ძებნი გზებს მას ეომო და ისეთი ენით ელაპარაკო რომ მოატყო. მე ძალიან კარგად მახსოვს როდესაც ჩავაბარე სარეჟისორო ფაკულტეტზე პირველად რომ გაიხსნა თბილისში მისი პირველი სტუდენტი გავხდი, რითიც ძალიან ვამაყობ და ჩემი პედაგოგები ბატონი თენგის აბულაძე და ირაკლი კვირიკაძე შემოვიდნენ პირველ ლექციაზე და ბატონმა თენგისმა ჯერ რაღაც ბევრი თქვა და მე რითქვა იცით რა შეა საქმე? რა უნდა იცოდეს რეჟისორმა? რაც მთავარია, რა უნდა ისწავლოს? ძალიან დავიძაბეთ. თავს გეუბნები. ძალიან კარგად უნდა ისწავლოთ ტყუილის თქმა. ეს იყო ის პერიოდი, როდესაც შენი სათქმელისთვის უნდა კარგად მოგეტყუებინა ის ცენზურა, რომელიც ამას ყველაფერს ამოგიჭრიდა და მოგისპობდა. ხო. მე მაგალითად დღესაც დაკარგული მაქვს დამეხმარე იალბუზე ასვლაში 83 წელს გადაღებული ფილმი, რომელიც ძალიან მიყვარდა. რომელშიაც სრულმეტრაჟიანი ფილმიდან ერთ დღეში ამომიჭრეს 40 წუთი. ყველაფერი ის რისთვისაც ვიღებდი, რისი თქმაც მინდოდა. აი ეს ყველაფერი ამომიჭრეს, დამიდეს რაღაც სულ სხვა მუსიკა, სხვა ფინალი გამიკეთეს და ფილმი მოსწეს დღემდე მაინც არ უჩვენებენ. აი ეს იყო ვერ მოვატყუე. დღეს თითქოს ეს თავისუფლება გაქვს. რომ თქვა ის, რისი თქმაც გინდა. პირველ რიგში ამისთვის კინო სჭირდება ფული. ხო. რაც კატასტროფიულად კინოს არ აქვს. კატასტროფიულად. ის ბიუჯეტი, რომელიც დღეს აქვს კინოცენტრს, რომელიც ერთადერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ერთადერთი დაფინანსებელია ჩვენი კინო ინდუსტრიისა. იცი აი შეიძლება ერთ მხატვრულ ფილმს ეყოს და ნუ შეიძლება კიდე ერთ დოკუმენტურს მაგრამ ის საწყალი ჩვენი კინოცენტრი ცდილობს რომ ამდენი კონკურსი გამოაცხადოს ყველას რაღაც ნაწილი ფილმისა მისცეს და აი ამ ფილმის საშუალებით ჩვენ კიდე სადღაცა ეს იქნება კერძო ინვესტორი თუ პარტნიორი სადღაც საზღვარგარეთ დასავლეთში იქნება თუ აღმოსავლეთში ყველგან სადღაცა მოძებნოს ის პარტნიორი, რომელსაც ყოველთვის ჭირდება საწყისი ფული შენი წარმოებელი ქვეყნიდან, ანუ საქართველოდან. სხვანაირად, მაშინ წადე და იმათი ფილმი გადაიღე. კინო მდიდარი ქვეყნის პრეროგატივაა, ნანა. იცი რა არის? ის საბჭოთა კავშირის, რომელსაც ჭირდებოდა, მაშინ პროპაგანდა, ჭირდებოდა სახელი, ჭირდებოდა თავისი ძლევამოსილების წარმოჩენა. ამიტომაც ფინანსდებოდა სახელმწიფოს მიერ. ამიტომ იქმნებოდა ეს პროდუქტი. ძალიან კარგად. დიდარი ქვეყნის პროექტი. ძალიან კარგად ფინანსდებოდა მაშინ კინო. და ძალიან დიდი პროპაგანდისტული ფილმებიც კეთდებოდა და მათ შორის შედევრები, არა პროპაგანდისტული, მაგრამ საქართველო ძალიან ნიჭიერი კინემატოგრაფიული ერია და ეს თუ არ ესმი და არ გაიგეს და არ შეიგნეს ჩვენმა დაფინანსებლებმა, ანუ მთავრობა. მაშინ იცი რა არის? უნდა ის განავითარო, რითიც ნიჭიერია და რითიც შეიძლება მსოფლიოში სახელი გაუთქვა შენს ქვეყანას და კინოზე კარგი პროპაგანდისტი შენი ქვეყნისა. აი ყველაზე ამწამიერი, ამწუთიერი ეკრანზე ნახავ ამ ქვეყანაზე მოყოლილ ფილმს და შეგიყვარდება. ან და გეთკინება მისი ტკივილი, ან თანაუგრძნობ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა რეჟისორი ყავს, რომლებსაც საშუალება არ აქვთ ფილმების გადაღების. უნდა მიეხედოს ამას, სხვანაირად არაფერი არ გამოვა.
იცი რა არის და კი, რასაკვირველია, მე ფანტასტიკური პედაგოგები მასწავლიდნენ. მე ვთქვი თენგის აბულაძე და ირაკლი კვირიკაძე, ლომერ ახვლედიანი და ერლო ახვლედიანი, გივი სარჩმელიძე და ოთარიო სელიანი, ის პატ ლევან პატაშვილი და რომელი ერთი ჩამოვთვა. გენიოსები და მხეცები და მაგრები და მაგარი კინოში შეყვარებული. რა რიცით მაგინდა რომ დღეს არ არიან ასეთი პედაგოგები? რა რიცი? დღეს პედაგოგად წასვლა ძალიან ბევრს არ შეუძლია, იმიტომ რომ ყოველდღიურად პედაგოგი აღარ გახდა პრესტიჟული პროფესია. გინდა სკოლაში, გინდა საბავშვო ბაღში, გინდა ინსტიტუტში. მაპატიე და იმ ხელფასით, რომელიც პედაგოგს აქვს, შეიძლება ადამიანმა ოჯახი აცხოვროს და შეიძლება იცხოვროს. ვერა. და მე გარდა მაგისა არის კიდევ აი ასეთი მომენტი, როდესაც ფასიანი გახდა სწავლება, რა? მე ფულს ვიხდი, მინდა ვივლი და მინდა არ ვივლი. მინდა ვისწავლი და მინდა არ ვისწავლი. დიპლომი მინდა და მომეცი. თუ ინტერესი არ აქვს, თუ შეყვარებულები არ არიან თავის პროფესიაში, პედაგოგსაც აღარ აინტერესებს მათთან ურთიერთობა. იცი რა, ერთი რაღაც მინდა კიდე ბოლომდე ვთქვა. ბატონი თენგიზი რო შემოვიდა ჩვენ კურსზე, შვიდნი ვიყავით. და ასე რომ გადაგვხედა და თქვა, ნუ ხო, აი კარგი იქნება, აი ამ შვიდიდან ერთი მაინც რომ გამოვიდეს რეჟისორი. ყველა გამოვიდა, ყველა რეჟისორი გახდა და ყველამ თავისი სიტყვას თქვა კინემატოგრაფში. აი დღეს მართლა ეგრეა. 30 კაციანი ჯგუფები თუ 50 კაციანი ჯგუფები რო ყავს, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი გადაიხდის ფულს, ეს სჭირდება იმ სასწავლებელსაც, რომ იარსებოს, რომ ტექნიკა შეიძინოს, რომ რაღაც საშუალება ჰქონდეს სტუდენტს, რომ ფილმი გადაიღოს. აბდემ და იქიდან მარტო ორი რო დადის რა უნდა ქნა. ჩვენ კიდე ისიც გვქონდა, ის საშუალება გვქონდა სტუდენტობის დროს ფილმები გადაგვეღო. თამრიკო, ჩვენ გვქონდა საშუალება ფირზე, მაშინ ფირი ქონდა. ამხელა კამერები და გვემსახურებოდა ჯგუფები, პროფესიონალები, რომლებიც ამას გვასწავლდნენ, იმიტომ რომ კინო პრაქტიკა, თეორიას მორჩები ორ თვეში. დანარჩენი სულ პრაქტიკა, უნდა ისწავლოს პრაქტიკული მუშაობა რეჟისორმა. და ჩვენ ამას გვასწავლდნენ და ამის საშუალებას გვაძლევდნენ. დღეს თუ თვითონ ჯიბიდან არ მოიღო ფული და ახლა მე მესმის რომ დღეს ტელეფონზე შეიძლება, მაგრამ ის ტელეფონი იმ ხელაფასიღეს რომ ყველას არ აქვს იმის საშუალება. რა არის კიდე იცი, ჩვენ ვიცოდით ყველაფერი. გვასწავლდნენ ყველაფერს, რომელიც მე ემსახურებოდა კინოს. იმიტომ კი არა რომ ყველა ამ პროფესიას მე მარტო გავაკეთებ და ადამიანი ორკესტრი ვიქნები ერთ ჩემ არა, პროფესიონალი, ყველაფერში უნდა პროფესიონალი იყოს. და დღეს ჩვენ არ გვაქვს ამის შესაძლებლობა? არა. არა გვაქვს. შესაძლებლობა შეიძლება გვაქვს, მაგრამ პრაქტიკულად ეს არ რეალიზდება. ეს პროცესი არ მიდის. ერთეულები, რომლებიც წვალობენ, ცდილობენ, მაგრამ ეს პროცესი არ მიდის. არც განათლების, არც მერე ამ ნიჭის გამოყენების და რეალიზების. ქალები ძალიან აქტიურობენ, ახალგაზრდა ქალი რეჟისორები. დღეს შენ საერთოდ გძნობ და ხედავ რომ საქართველოში ქალები გაცილებით უფრო აქტიურები არიან ვიდრე მამაკაცები. მე ერთეულებს არ გძნობ და ხედავ. უმრავლესობაში. რამდენი კაცი წამოწოლილი ზის და მისი ცოლი და შვილი საბერძნეთებში და ესპანეთებში და იგი მუშაობს და საოცრად უმძიმეს ურთულეს სამუშაოებს ასრულებენ, რომ ეს ფართეძოზე წამოწოლილი კაცი კარგად გრძნობდეს თავს და მე არც მამაკაც არ ვამტყუნებ ამ შემთხვევაში. თუმცა ვამტყუნებ, თუ გაზარმაცე და თუ ეს გამოკვებს, მაშინ ყველა წამოწვება თავმოყარეობის, ღირსების და აი რაღაც აი მამაკაცობისა
რომელიც ერთ ჰქონდა და ქალებში გადაინაცვლა. აი ამას ვხედავ. ძალიან ნიჭიერი გოგოები და ქალები არიან დღეს კინოში. ძალიან მომრავლებულად მოდიან. ბიჭებიც არიან და კაცებიც არიან, როგორ არ არიან, მაგრამ რა საკვირველია, იმდენად, მაგრამ იცი რას გეტყვი? ქალები ქართულ კინოში ყოველთვის იყვნენ. ასეთი ანეკდოტი დადიოდა, გიგა ლორთქიფანიძე ყვებოდა. მსოფლიოში, მე მგონი, სურ ვარ რეჟისორი ქალია და აქედან 40 საქართველოშიაო. აი ესე იყო, ეს ტრადიცია არის, ქალები ბევრი ქალი იყო ყოველთვის ქართულ კინოში. იმიტომ რომ ალბათ ქალი ძალიან ემანსიპირებული იყო ყოველთვის და ღირსეულად გრძნობდა მამაკაცის გვერდით თავს. ხო. და დღეს მამაკაცის აგრესია, მისი უძლურებიდან გამომდინარე ძალიან ცუდ ფორმებსაც იღებს და ძალიან იმრავლა საქართველოში ძალადობა. იმიტომ რომ აღარ იყო და გამოჩნდა თუ იმრავლა, აი ეს ჩემთვის გაუგებარია, შესაძლებელია იყო და არ ჩანდა და შესაძლებელია იმრავლა და თუ ეს არის მომრავლებული ეს საშინელი ტენდენცია. იცი რას გეტყვი? საქართველოს ისეთი პატარა ქვეყანა, ყველა ერთმანეთის ბიძაშვილ მამიდაშვილები რო ვართ, არა? მე ხსნილ სივრცეში ვცხოვრობდი და ყველაფერი ერთმანეთის იცოდა, ვინ ვის ძალადობდა და ვინ ვის ჩაგრავდა. თუ სოფელში ერთი ვიღაცა იყო, მე სოფელი იმას უსწორდებოდი. ეხლა ერთი რაღაც სოფელზე დავიწყე ლაპარაკი. აი რაზე მინდა, იცი, ყოველ რა ქალაქში მოდის და აი თავკომბალა ქვეყანა რო გავხდით. თბილისში მოდის ყოველ, იმიტომ რომ სხვაგან არ აქვს საშუალება თავისი რეალიზაციის, კაცო. რატო არ უნდა მქონდეს მე იმ ჩემ სოფელში, იმ ჩემ ქალაქში იმის საშუალება, რომ რეალიზაცია გავაკეთო. მდიდარი იყო თელავი მხატვრებით. ეს იყო მხატვრების ქვეყანა. ეს ფანტასტიკური რაღაცა პლეიადა ქართველი, ძალიან კარგი ნიჭიერი მხატვრებისა, რომლებიც თელავში ცხოვრობდნენ და კახეთი, რომელიც მათემატიკოსებს, ფილოსოფოსებს იძლეოდა. ქუთაისი, რომელმაც მისცა საქართველოს, აი არ ვიცი, რაღაც საოცარი პლეიადა. ერთი თაობა კი არა, თაობები უნიჭიერესი ხალხისა. გინდა მუსიკალურად, გინდა ფილოსოფიურად, გინდა მწერლურად, გინდა პოეტურად, გინ აი პლეიადები. და მარტო ერთი პირველი სკოლა ქუთაისის რა დღირს, რომელმაც ამხელა რაღაც პალიტრა უნიჭიერესი, უკეთილშობილესი ფანტასტიკური პიროვნებებისა მისა საქართველოს, რომლებმაც მერე თბილისიც გადაარჩინეს და საქართველოს გადაარჩინეს. ერთი ექვთიმე თაყაიშვილი რა დღეს, არა? მე რატო დაიკარგა ეს ყველაფერი და ეს გაუჩერებლად და გაუთავებლად რო თბილისი შენდება. აი ეს ამ სიმახინჯეებით რო ივსება. იცი რა არის? ყველა რო ცდილობს და ააშენოს ცენტრში მაღალი, რაც შეიძლება მაღალი, რაც შეიძლება ბევრი ფული ჩაიდოს ჯიბეში, ეს ხომ ერთში არ მიდის, ეს ხო ქვეყანას არ ხმარდება, ეს ხო საკუთარ ჯიბეებში მიდის ყველაფერი. ესე იგი, იმაზე ხო აღარ ფიქრობ, რომ მიდი რა, თუ ახალი არქიტექტურის გაკეთება გინდა, ახალი რაიონებს მოუარე. ეს არ გულისხმობს სრულიად ის რაც შენდება, ის სრულიად არ გულისხმობს თანამედროვე არქიტექტურის გამორჩეულ ნიმუშებს. სრულიად იცი რა შეესაქმე? მე ჩემი პირველი პროფესია შემოჭრილი ქალაქის სხეულში. სრულიად, აი ურბოციდი რასაც ქვია. მე პირველი პროფესიით არქიტექტორი ვარ და ყოფილი არქიტექტორებიც არ არსებობენ, იცი, როგორც ძაღლების ჯიში. თელი ცხოვრება რჩები არქიტექტორი. დავდივარ და აი გული ნისკდება. აი ცრემლე, იცი როგორ არ უყვართ ეს ქალაქი? იცი როგორ, აი ას როგორ უნდა გეზიზღებოდეს, რომ ამ ბოსლებით ან ავსო ეს ქალაქი. ყველა ხედი მომსპარი. ყველა ცივილიზებულ ქალაქს აქვს თავისი წითელი ზოლი და ჩვენ გვინდა
რომ ასეთ ქვეყნად ჩავითვალოთ, არა ვართ, მაგრამ ვინა რომ ვიყოთ. წითელი ზოლი არსებობს. ეს წითელი ზოლი არის ის ზოლი, სადაც შენ არქიტექტურას, იერსახეს, სტილს, სართულიანობას, ხედებს შენს ქალაქს უნარჩუნებ. ეს რას ნიშნავს, იცი, რომ შენ პატივს ცემ, შენ ქვეყანას, შენ ქალაქს, შენ ერს, შენს მაცხოვრებელს, შენს მეგობარს და შენს მეზობელს. აი ეს ყველაფერი, როცა მომსპარი გაქვს და მარტო შენ ჯიბეზე ფიქრობ, იცი, მინდა ცოტა გადავაკეთო ახლა პოეტის სიტყვები. საქართველოს გასაყიდად, რომ იმედებ, მაგაზე კარგს დეტა რას იყიდ. აი რა მაინტერესებს? აი რამდენი მილიონი და მილიარდი უნდა ჩაიდო ჯიბეში, რომ გაძღე? შვილებს, და ამ შვილებისთვის და შვილიშვილებისთვის აღარ ფიქრობ, რომ ქვეყანა დატოვო, ქალაქი დატოვო, შენი სახლკარი დატოვო, რომელიც ეყვარება. ის კი არა, რომ ვილები აუშენო მთელ მსოფლიოში და კაცმა, ბავშვმა რომ აღარ იცის სად არის მისი ქვეყანა და ყველგან რომ თეთრი ყვავია. არა, რატომ უნდა ვიყო ყველგან ემიგრანტი? მე ჩემი ქვეყანა მინდა მქონდეს, ყველგან წავიდე, მსოფლიო ვნახო, ვიმოგზაურო, ვისწავლო, იქიდან ავიღო ყველაფერი ის საუკეთესო, მერე ჩამოვიდე და ამ ჩემს ქვეყანას მოვახმარო. ამ ჩვენ შვილებს და შვილიშვილებს არ უნდა დაუტოვოთ ეს იაფფასიანი პროექტებით დაპროექტებული რაღაც სიმახინჯეები, რომ შენდება ქალაქის ცენტრში, რომ აივსო და გადაივსო. თან რა არის, იცი, როდესაც დამკვეთი გეუბნება, აი ახლა კარგი რა, რაღაცა აი არ დამიწყო გეოლოგია და რაღაც ისულელეები რა. როგორ? ესე იგი, არც უნდათ გრუნტის შესწავლა, ოღონდაც ჩქარა ფული აიღოს იმაში, რასაც ააშენებს და ის როდის დაინგრევა, წყალსაც წაუღია. აი ასეთი პატრიოტებით სავსერო გახდა ჩვენი ქვეყანა და მათ ხელში რო ვართ, ამაზე უბედურება შეიძლება ქვეყანას დაემართოს. ხო, მაგრამ მათ ხელში რომ ვართ კი არა, რომ ჩვენ ვაძლევთ უფლებას რომ ვიყოთ მათ ხელში. ამიტომ საძიებელი ისევ ჩვენშია, ყველა პრობლემის გასაღები ისევ არის ჩვენში. ეხლა აბსოლუტურად დაგაბრუნებ, ერთი კითხვა მინდა შენ მოგწე, როგორც ერთადერთ ნომინანტს ოსკარის პრემიისას ქართულ რეჟისორებს შორის. შენ იცნობ ამ სტანდარტებს, ახალ სტანდარტებს, ამერიკის კინოაკადემიის მიერ შემუშავებულ ახალ სტანდარტებს, რომელთა მიხედვითაც ფილმი, რომელიც წარდგენილი იქნება საუკეთესო ფილმის ნომინაციაში, არ აქვს უფლება, რომ თავარი როლის შემსრულებელი ან მეორე ხარისხოვანი, მნიშვნელოვანი როლის შემსრულებელი არ იყოს რომელიმე უმცირესობის, რომელიმე დაჩაგრული ეთნოსის ან რასის წარმომადგენელი. როგორ უყურებ ამას? პირველად, მართალი რო გითხრა, ცოტა შოკირებული ვიყავი იმითი, რაც მომივიდა, ვინაიდან ამერიკის აკადემიის, კინოაკადემიის წევრი ვარ, მე მთელი ინფორმაცია ყოველდღიურად მომდის, რაც ხდება აკადემიაში. ეს ეხება მარტო ამერიკულ ფილმებს და არა უცხოენოვან ფილმებს. კიდევ კარგი. მაგრამ ალბათ ისიც არის, რომ უცხოენოვანი ფილმები მაინც თავისი ქვეყნების, უცხოური ფილმები მაინც თავისი ქვეყნების პრობლემებზე, ცხოვრებაზე, კულტურაზე გიყვებიან და ესე და ამერიკული კინოები, სადაც ახლა მნიშვნელოვანი გახდა ეთნიკური ჯგუფების რასობრივი პრობლემა ძალიან მნიშვნელოვანად გას იმიტომ რომ სექსუალური უმცირესობა რა არის, იცით, ესეც თავისებური ცენზურაა და ესეც თავისებურ ჩარჩოებში გააყენებს და შეიძლება ამაში არის რაღაცა
მარცვალ იმაში რომ მათ პრობლემებზეც უნდა ილაპარაკო. ცხადია, ეს არ გამორიცხავს. ეს არ, მაგრამ აი ასეთი კანცერი, დირექტივა, დამისვა, სტანდარტი, სტანდარტი. ეს სტანდარტი ისევ დიქტატურაში ჩამსვა. ჩემთვის ეს ძალიან შემზღუდავი და ეს ძალიან დიდი ნაბიჯი არის უკან თავისუფლებისგან და დემოკრატიისგან. დიდი მადლობა ახლა ჩვენი ფინალური კითხვა ნანა. აი შემდეგი გაჩერებისთვის. ანუ მომავლისთვის. რას შეინარჩუნებდი და რას შეელეოდი? რას შევინარჩუნებდი? ახლა ასე მგონია, რომ ძალიან გააქტიურდა ახალგაზრდა. აღარ ეგუებიან და რასაც ჩაზახებ, იმის ამოძახების სურვილი აღარ აქვს. ძალიან ბევრი გააქტიურდა თუ გათავისუფლდა. გააქტიურება მე გააქტიურება. გათავისუფლება უფრო კარგია. თავისუფლება კარგი, გააქტიურდა, იმიტომ რომ განთავისუფლდა. და თავისუფლება ძალიან საშიში რამ არის. იმიტომ რომ თავისუფლება ეს არნიშნავს ქაოს და განუკითხაობას. პირიქით თავისუფლება იმხელა იცი პასუხისმგებლობა და იმხელა ტვირთი და პასუხისმგებლობა რომელიც უნდა ეს გაიაზროს ამ ახალგაზრდომ რომელსაც ამის დაკისრება უნდა და ღმერთმა ქნას და ამისთვის არის ისევ ვბრუნდები ცოდნა. ცოდნა და შენი თავის, შენი ქვეყნის, შენი მეგობრის პატივისცემა, სიყვარული და ფიქრი მომავალზე, რომ ეს ქვეყანა ჩემი მომავლისთვის ამდენი საუკუნეა არსებობს. ამდენი ცივილიზაცია მოისპო ამ ქვეყანაზე, ამ პატარა დედამიწის, აი ამ კოსმოსში, ამ პატარ ბურთულაზე რამდენი ცივილიზაცია მოისპო და ჩვენ ვართ. ესე იგი, კიდევ ჩვენი მისია არ შეგვისრულებია. თორე როგორც კი მისიას შეასრულებს ეს თვის ცივილიზაცია, ის ისპო. ესე იგი, კიდევ წინა გვაქვს აი ეს მისია. აი ამის იმედი, დაჯერებულობა და ამის სურვილი, ამის შენარჩუნების და აი ამ ამის მომავლისკენ სწრაფვის და აი ძალიან ძალიან მართლა პასუხისმგებლური თავისუფლების მატარებელი ახალგაზრდობის მომრავლება. დიდი მადლობა ნანა, თქვენ უსმენთ კინორეჟისორ ნანა ჯორჯაძეს. მადლობა მას ძალიან ემოციური საუბრისთვის, მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.